13 წელი არა თბილისში არსებობს ინდური კულტურის ცენტრი ლაქშმი, ყავს როგორც ძველი თაობა, ასევე ახალი თაობა და სწორედ ახალმა თაობამ შესთავაზა დღეს მზიურის პარკში ძალიან საინტერესო ღონისძიება ინდოეთის მოყვარულებს და ინდური კულტურის დაინტერესებულ ადამიანებს. ეს იყო საკონცერტო პროგრამა ინდური კლასიკური და ბოლიუდური ცეკვებით. ფიქრობ რომ კიდევ ერთი ძალიან მხიარული და ძალიან საინტერესო საღამო ვაჩუქეთ ინდური კულტურის მოყვარულებს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ თბილისის მერიას იმისთვის რომ მოგცა შესაძლებლობა დღეს მზიურის პარკში ჩაგვეტარებინა ეს საღამო. ძალიან მიხარია, სულ მიხარია რას მოვდივარ და ამ კონცერტებს ესწრები. დღესაც ერთ-ერთი ძალიან საინტერესო იყო. კაი, ახლა ახალი ბავშვები ყავდა, ძალიან კარგად ინდური ცეკვები ცეკვეს. ძალიან მართლა ძალიან მიხარია, რომ საქართველოში არის ესეთი ასამბლი, რომელიც დაწყებული 30 წლის ძველი რაოს რაჭკურის კინოებიდან, რომ ხალხს უყვარდა ინდოეთის კულტურა, დღეამდე მიმდინარეობს და ამას უკვე დღეს ხემძღვანელო ნინო კრავიაშვილი. დიდი მადლობა ნინოს და ასამბლი ლაქშმის. მოხარული ვარ, რომ ვლავ ამ ღონისძიების მონაწილე ვარ. ძალიან მადლობელი ვარ, რომ არ მივიწყებს და ყოველ მის აი ორგანიზებულ საღამოზე მეძახის, როგორც სტუმარს და როგორც მეგობარ. მე ვთვლი, რომ უფრო ხშირად უნდა იყოს ასეთი საღამოები, აი სტილაღი გახსნილი ემოციებით სავსე, მეგობრობით და სიყვარულით სავსე და ულოცავ ნინოს და ვუსურებ წარმატებებს. ბავშვობიდან მიყვარს ინდოეთი, ინდური ცეკვები, ინდური კულტურა და ბავშვობიდანვე ვარ ანსამბლ ლაქშმიში. დღეს ქონდა პატარა საღამო და შევასრულეთ ბოლიუდური და კლასიკური ცეკვები. მადლობა ინდური კულტურის ცენტრ ლაქშმის, რომ აქ შესაძლებლობა გამოვიდა და ვიცეკო და წარმოაჩინა ჩემი ნიჭი. We presented approximately 10 or 15 dances. We presented Kathak style, Bollywood style, folk dances and we invite everyone to support us and to visit our concert when you have time. You're welcome. Some Lakshmi's წევრებმა იცეკვეს და შეასრულეს რამდენიმე ცეკვა. ცეკვის შემდგომ გამართა მასტერკლასი, რომელშიც მეც მივიღე მონაწილეობა, რაც ძალიან სახალისო და საინტერესო იყო. ხოლო უკვე მასტერკლასის შემდგომ სურველებმა მოიხატეს მეჰენდით თავიანთი ხელები.